Hello, Sastav მოგესალმებით ყველას. Მოკლედ მე დღეს წარმოგიდგენთ პატარა სიახლეს, მაგრამ პატარა ამას არ ეწოდება, ეს არის დიდი სიახლე, მეგობრებო. ვისაც Steam-ზე 2 დოლარია, 3 დოლარი გაქვს, თუნდაც მეტი, თქვენ შეგიძლიათ თავისუფლად შეიძინოთ Red Dead Redemption 2, მეგობრებო, მხოლოდ 3 დოლარად. ხედავთ Rockstar-მა რა გააჩალიჩა ძმაო, ხედავთ. მოდი და იმენა ეხლა მე გავყიდი რაღაც სკინებს და უეჭველი ვიყიდი Red Dead Redemption 2-ს. მოკლედ სასტავი. ეს ვისაც Epic Games-ი გაქვთ, ყველგან Epic Games-ზეც შეგიძლიათ რომ შეიძინოთ მხოლოდ 3 დოლარად. ესა სიგიჟე, ძალიან მაგარი სიგიჟეა სასტავი. და ულამაზეს თამას ბრატ, გთავაზობენ მხოლოდ 3 დოლარად. მოკლედ ახლა მოდი გადავედით თორიში და დავწეროთ აი ბრა გახდა 2 დოლარი ჩვენი Redemption 2 ანუ ეს what the fuck აი ეს მხოლოდ ონლაინია კაროჩე რა ეს მხოლოდ ონლაინია მეგობრებო და ის მე ახლა ღირს რა თქმა უნდა მაგრამ უეჭველი დაიკრებს მისი ფასიც აი ეს არის რა მაგრამ ეს არის ანუ მხოლოდ ონლაინი იყიდება რა. მაგრამ მაინც კაია, ეხალი ისევთ და რავი, უეჭველი არ დაგაუწყეთ. დალაიქება ვიდეოსი, გამოწერა არხის სასტავი, იმენა უეჭველი, რომ ზრდა განვითარებაში დაეხმაროთ არხს და ასეთ სიახლეებს ყოველთვის მეგობრებო, ყოველთვის რა თქმა უნდა იხილავთ. მოკლედ, ჩაო სასტავი, აბა კარგად. Mama, well, video, the damn, well, she could have the bahis.